ასეც ძროხა. აბა ვნახო. ვა, ეს არ არის ძროხა. ეს არის ჩემი. ვინ არის? ჩემი, ვითომ ჩემია. ეს არის ძროხა. ესეთია ძროხა, რო იცოდე. კარგი ჯოხა <laughs> ის. კეთუ. მე და შენ დღეს რა ვქნათ? დავხატოთ. დავხატოთ? კი. და რა დავხატოთ? თეთა და ბაია და დედა. და თეთა და ბაია და დედა და მამა? კი. კაი, მოდი დავხატოთ. ჩვენ გვაქვს აქ ფლომასტერები. და გვაქვს ფურცლები. ერთ ფურცელს მე ავიღებ. დანარჩენები შენ აიღე. და მერე თუ კიდე სხვა რაღაცებს დახატო გვინდა, სხვა რაღაცებს დავხატოთ. კაი. და მერე ვაჩვენოთ ვინ უფრო მაგარს დახატავს. კარგი. კაი. შენ რას ხატავ რა მითხარი? დედას. დედას? კი. აჰა, ესეც. დედას. აი ესეთი ფლომასტერები გვაქვს ჩვენ. კი. აბა მათ. აიღე. აბა რომელი ფერი გინდა? რომელი და წითელი. წითელი? აიღე წითელი. კაი, მაშინ მე იცი რა შეზა, მე მზე უნდა დავხატო. იცის მზის დახატვა? არა. არა? მე დედას დახატო. კაი, მაშინ რისი დახატვაც იცი, შის დახატე. ვაი, ჭავს. მე არა უშავს. კაი, მოდი, მე დავიწყებ ახლა დახატვას. და შენც დახატე, აბა რა იცი და მერე აჩვენე ბავშვებს რა დახატე. კარგი? კარგი. კაი, მოდი მე ვიწყებ, მაშინ მე დავხატავ აქ რაღაცებს. კარგი. მე უნდა დავხატო მზე. ვაი, კარგი, ეს არა გვინდა. აღარ გინდა? გაჩეჩილი რო ხარ? არა შულოს. არა უშავს, ხო? შეგაჩეჩილო კაი. მე დავიწყე უკვე ხატვა. ესე, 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 ასე. ესე, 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 მე მანქანასაც ვხატავ. ესე, მე სხვა ფერი უნდა ავიღო უკვე. ყვითელი აღარ მინდა. შენ შენ თავს მიხედე მან შენ დახატე, მე სხვა ფერს ავირჩევ ახლა და იმ ფერით დავხატავ სხვა რაღაცეებს. ესეც ასე. მოდი ხეს ვხატავ აქ. დავხატო ხე. აი შენ რას ხატავ? დედას. დედას თავი საჭიროება, თავი, ფეხი, ხელები. არა, ეგ არის დედა. ეგ არის დედა? აი, მიდი, კარგი, გავაკეთე. კარგი, მე ავიღებ მანეს. ფოთლები დავუხატო. მე უკვე დავიწყე. მე დავიწყე. ფოთლებს უხატავ ეს ანუ? მე დედიკოს ვხატავ. დედიკოს ხატავ? გიყვარს დედიკო? კიდე ვინ უნდა დახატო? ბებო და მამა. ბებო და მამა? თეთა და ბებო და ბაბა და დედა და მამა და ბაია. შენ ბაია უნდა დახატო? ბაია და დედა და ბაბა. აი, მიდი აბა. აჰა. ესეც ასე. მე ფოთლების დახატვა დავამთავრე. ესე. ვა, და ვაშლები? ვაშლები? კაი, კაი აზრია, მაგრამ შენ რო გაქვს წითელი? გინდა შენ სხვა ფერს გაგრძელე და წითელი მახატო. არა, არა, მე წითელი ვხატავ. კაი, წითელი დახატო. აბა ვნახოთ რა ფერი წარფელოსფერი, ვაშლები, სხვა გზა აღარ დამიტოვე და გავაკეთე სხვა. არა შულოს. მე ამით მიყვარს. დედას ვარდისფერი უყვარს. დედას ვარდისფერი უყვარს? კი. კაი, და მე წარფელოსფერ ვაშლებს ვხატავ. კი. კარგი. აა, კეთილი რაღაცა ეს ფერი გვინდა შენ. აგე ეგ არის. ეგ არის, კიდევ ვინმე დახატე, აბა? კარგი. თავი არ უნდა თვალები და რაღაცები. სხვა. არა, მე ეგრე დავხატე. ეგრე? კაი, აბა სხვა რაღაც დახატე კიდე. მე ესე დავხატებ ხოლმე, მე კარგად ვერ ვიცი. მე ეგ მივიჩი. კაი, როგორც ვითომ იცი. ვერ ხედავ. კაი, ვითომ ვერ ხედავს. რატო ვერ ხედავს ეს? პირადად. ესე, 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 ესე. ესე. კაი, მე მოვრჩი. და ეხა შენ არ მორჩი ჯერ? გინდა ჯერ ვაჩვენოთ და მერე გავაგრძელოთ კიდე. კარგი, ვარ. კაი, აბა, აი ჩემი ნახატი. ესეთია. ვაუ, უჩვა. კაია? აჰა. მოგეწონა? აჰა. კაი, აბა შენი აჩვენე ახლა. არა, ჯერ არ დავხატე. არ დახატო? კაი, მაშინ მე კიდე რაღაცებს დავხატო. კარგი. რაღაცები. კაი, შენ გააგრძელე მანდ მე ხატვა. ქონას დახატე. კაი, მე რაღაცებს აქ კიდე გავაგრძელებ. კარგი, მე გავაგრძელებ. აი, ესეც დავხატე. აქ რაღაც ფარები დავხატოთ. ესეც ფარებიც დავხატე. მე უნდა დავაპირატო დედა. გავაპირატე? კიდე ჩვენ დავხატოთ ესეთი ყვავილები. ესეც ყვავილები. ფოთლები დავხატოთ. ესეც ფოთლები. და ახლა დავხატოთ აი ამათი ყვავილები დავახატოთ. აი, ყველანი მე რა მე მე ნახატი. დავხატოთ, დავხატოთ. შენ ჩემსაც უყურე, მე ჩემსაც. აბა შენ გასაგებია, ბედნიერება.. ჩასე. აჰა. აი მე კიდე დავამთავრე. აბა ვაუ. მოგეწონა? მამეწონა, მე არ დავამთავრე. შენ არ დაგიმთავრებია ჯერ? სწრაფად უნდა დახვდე და მერე ვაჩვენე. აი, რო დაამთავრებ, მერე გვაჩვენე. კარგი, სანამ ბოლომდე ვარ. კარგი, კიდე მე მაშინ სხვა რაღაცა ვხატავ. ვხატავ თაგებს ზოხა, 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 ზოხა. რა ფერი? არ ვიცი, რა ფერია ზოხა. რაღაც ფერი არის. მოდი შავით დავხატო. შავი, კაი, მომეცი შავი. აჰა, ესე. მომიხარე დახატო. მიხარო? მომიხარე. მოიცა, ერთი ძროხა დავამთავრო. აა ძროხა, აჰა. ასეც ძროხა. აბა ვნახო. ვა, ეს არ არის ძროხა. ეს არის ჩემი. ვინ არის? ჩემი, ვითომ ჩემია. ეს არის ძროხა. ესეთია ძროხა, რო იცოდე. კარგი ძროხა არის. კაი, შენ რა ხდება? აბა მიჩვენე რა ხდება, აბა. კარგი. აბა მზე დამიხატე შენ, აი ყვითლად. მზეს სახატო, ხო იცი? მზე, როგორ არა, ეს ნუ გვალი. ესე. ესე თვალები, ესე პირი და ესე ანათებს. აჰა. კაი, აბა ეს რები დახატე მაჩვენე აქეთ. დედა და მამა. აბა ვაჩვენოთ. მამ, არა არ არის, ჯერ ბევრი უნდა დახატო. მაშინ მზეს ვაჩვენებ მე ჩემსას. კარგი, ჯერ აი ეს არის მზე. აი ჩემი მე დავხატე. შენ დახატე რომელი? აი ეს. მაგა ეგ ვინ არის? ეს და ეს. მაგარია და რეები არიან ეგ? დედა და მამა. კაი, მიდი, ჰა, გავიზარდე. ეს არ არის. დედა? აი, მაშინ იცი რა ვქნა? იცი რა ვქნათ მაშინ? ეხლა დავამშვიდობოთ ბავშვებს. და რო დახატავ, მერე აჩვენე კიდე რაღაცეები. კარგი. კარგი? კარგი. მაშინ ეხლა კარგად და შემდეგ ვიდეოზე აჩვენე. კარგი, კარგად. კარგად.